ფსალმუნი მეხუთე, ლოტბარს, სალამურზე, დავითის ფსალმუნი. ჩემი ნათქვამი ყურად იღე უფალო, ჩასწვდი ჩემს გულის თქმას. ისმინე ჩემი ღაღადი, მე უფევ ჩემო და ღმერთო ჩემო, რადგან შენს მიმართ ვლოცულობ. უფალო, დილ-დილობით მოისმინე ჩემი ხმა, დილა-ადრიან შევემზადები შენთვის და დაგელოდები, რადგან არა ხარ ბოროტების მოყვარული ღმერთი. ბოროტება ვერ დაისადგურებს შენთან, ვერ დადგებიან ქედმაღალნი შენს წინაშე. შენ გძულს ყველა, ვინც უსამართლობის ჩამდენია. შენ დაღუპავ სიცრუის მთქმელს, სისხლის მსმელნი და მაოხრებელნი კი წავლენ შენგან. ხოლო მე შენი უხვი წყალობით მოვალ შენს სახლში, ვეთაყვანები შენს წმინდა ტაძარს შენდამი შიშით. უფალო, მატარე შენი სიმართლის გზით ჩემი მტრების გამო, გაასწორე შენი გზა ჩემს წინაშე, რადგან არ არის ჭეშმარიტება ბაგეთა მათთა, ბილწია მათი შიგნეულობა, მათი ხორხი ღია საფლავია, მათი ენები ქლესაობენ. განსაჯე ისინი ღმერთო, დაეცნენ თავიანთი ზრახვების გამო, თავიანთი ცოდვების სიმრავლისათვის მოიშორე ისინი, რადგან აღსდგნენ შენს წინააღმდეგ და გაიხარონ, ვინც შენზეა მონდობილნი, იმხიარულონ უკუნისამდე და დაიცავ მათ და გაიხარებენ შენით, ვისაც შენი სახელი უყვარს. რადგან შენ აკურთხებ მართალს უფალო, შენი წყალობით შემოსავ, როგორც ჯავშნით.